დებატები ეთერს მიღმა, მაგრამ ჩვენ ისევ ჩართვები გველოდება. ბატონი ნოდარ ებანოიძე და ბატონი ზურაბ ჯაფარიძე, უმრავლესობა და უმცირესობა ახლა ერთდროულად ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ჩვენ რა თქმა უნდა ეკონომიკაზე ვიწყებთ ახლა საუბარს. მოგესალმებით საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ ნოდარ, მე თქვენგან დავიწყებ. როდესაც ქვეყანაში იზრდება პირველადი მოხმარების საგნებზე ფასები, ლარის კურსი დევალვირებულია 25%, რაც ექსპერტების შეფასებით არის სავალუტო კრიზისი, კაფიოდ გამოხატული, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ამ დროს მთავრობამ? რამდენად ადეკვატურია ამ დროს ფინანსთა მინისტრის განცხადება, რომ კრიზისი არ გვაქვს? მოგესალმებით. ამ საკითხებთან დაკავშირებით არაერთი საუბარი ყოფილა, არაერთი კომენტარი გაკეთებულა. საკმაოდ საინტერესო მოსმენაც იყო პარლამენტში, ასევე ოპოზიციის მონაწილეობით. და ვფიქრობ, დღეს ახლა კიდევ მოგვიწევს ერთხელ გამეორება იმ გარემოებებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, დაფიქსირება ფაქტებისა, რამაც გამოიწვია არსებული მდგომარეობა. და იმანაც, რომ დღეს ჩვენ საკმაოდ რთულ პერიოდში ვცხოვრობთ, ის საგარეო გამოწვევები, რაც დღეს ვთქვათ ეკონომიკას ჰქონდა, ჩვენს ყველა, თითქმის ყველა პარტნიორ ქვეყანაში არსებული ეკონომიკური, არამარტო ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური ვთქვათ სირთულეები, რამაც ბუნებრივია თავისი ასახვა ყოველ მთლიანად რეგიონზე და მათ შორის საქართველოზე. გავამახვილოთ მეტი ყურადღება გამოსავალზე, რომელსაც ამ დროს ფიქრობ, რომ მთავრობა ადეკვატურია და სწორედ არსებულმა რეალობამ, რა რეალობას დადგა, მთავრობამ უკვე გააძლიათ მუშაობა, რომ არსებული ნეგატიური პროცესები, რაც ვთქვათ, ძირითადად გარდაფაქტორებით არის გამოწვეული, რომ გადაფარული იქნას იმით, რისი მართლა შეგვიძლია ჩვენ ბუნებრივი. ეხლა ჩვენ ვერ გავაკეთებთ გავლენას იმ რეგიონებზე, ვერ ვიმოქმედებთ ისე, რომ ვთქვათ, რაიმე შევცვალოთ, ვთქვათ, იმ გარეპოცესებზე ჩვენ, ვთქვათ, ვერ შევაჩერებთ სადღაც საომარ მოქმედებებს, ვერ შევაჩერებთ სადღაც გაღარიბების პროცესს და ასევე, ვთქვათ, დოლარის გამყარებას ყველა ვალუტას და მაგრამ მის საპირისპიროდ ჩვენ გვჭირდება ღონისძიებები და ეს ღონისძიებები უკვალიფიცირდება, მათ შორის, რა თქმა უნდა, ინვესტიციების მიმართულებით, მათ შორის, რა თქმა უნდა, ქმედებები ექსპორტის, ვთქვათ, გაზრდისკენ და თქვენ ამბობთ, რომ ეს ღონისძიებები უკვე ამოქმედებულია. ღონისძიებებისად მოქმედებები დაწყებულია და ბუნებრივია უკვე, ვთქვათ, ეს მოქმედება ჩვენი, ესე იგი, ყოველდღიურობა, ისაც დაიწყო, ისიც ვემზადებით, ის რომ დღეს მთავრობა ინტენსიურად მუშაობს იმ რეზერვების გამოვლენაზეც ჩვენს ბიუჯეტშია, თუნდაც ადმინისტრაციული, ვთქვათ, ხარჯების შემცირების და მისი სხვა მიმართულებით, ანუ კაპიტალური ხარჯების. გასაგებია, გავაქცევოთ შემდეგ საუბარი, ბატონო, და ამ დეტალებზე ნახოთ, მე დაგიბრუნდებით, ნახოთ, რას ფიქრობს ამ საკითხზე თქვენი ოპონენტი ზურაბ ჯაფარიძე. ბატონ ზურაბ, მთავრობა ადეკვატურია, აცხადებს ბატონი ნოდარი, ამბობს, რომ ნაბიჯების გადადგმა უკვე დაწყებულია და ამბობს, რომ ისევ ძირითადად საგარეო ფაქტორებმა განაპირობა ის მდგომარეობა, რაც ჩვენ დღეს გვაქვს და ამ საგარეო ფაქტორებზე ხელისუფლება ვერ იმოქმედებს და აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც შეიძლება შიგნით ქვეყანაში. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით თქვენ მაყურებელს. ვთქვათ, ეხლა რაც მოვისმენთ უკაცრავად ბატონო დათან, მაგრამ ეს არის აბსურდი, საუბარი იმაზე, რომ ეს არის საგარეო გამოწვევების ბრალი. ვთქვათ, საგარეო ფაქტორები არსებობს, საგარეო ფაქტორები ყოველთვის არსებობს და ყოველთვის არსებობდა, მაგრამ ეს არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა არის ხელისუფლების გაუაზრებელი პოლიტიკა, რომელსაც ის ატარებს უკანასკნელი ორი წელია. ჩვენ ვნახეთ, რომ 2013 წელს ყველაფერი ბრალდებოდა იმას, რომ რაღაც კოაბიტაცია იყო ქვეყანაში და პრეზიდენტს ააკაშვნის აბრალებდა ყველაფერს, შემდეგ ვნახეთ 2014 წელს ყველაფერი ბრალდებოდა იმას, რომ აბსურდი რა არის, 2014 წელში ადგილობრივ თვითმმართველობაში ხელისუფლება ჯერ კიდე რაღაც ნაციონალები იყვნენ თითქოს და ეხა დაიწყო ახალი წელი, როცა ყველაფერს აბრალებენ, ცადეს დაებრალებინათ ეროვნული ბანკისთვის და ეხა აბრალებენ იმას, რომ რაღაც თუმე საგარეო ფაქტორები. საგარეო ფაქტორები არსებობს ნამდვილად, მაგრამ არსებობს როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური ფაქტორები. მაგალითად, ძალიან პოზიტიური ფაქტორია ჩვენთვის ის, რომ ავტოზე ფასები არის დავარდნილი. ძალიან პოზიტიური ფაქტორია. ანუ ფაქტორებზე არის საუბარი. თუ საგარეო ფაქტორებზე, ზოგადად ფაქტორებზე არის საუბარი, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გაიხსენოს ის წლები, როდესაც ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა, როდესაც ქვეყანა იხრჩობოდა კორუფციაში, როდესაც იყო უდენობა, უგაზობა, უგზობა, როდესაც ჩვენ ყველამ თემა სოფლიო გადაიტანა სოფლიო ფინანსურ-ეკონომიკურ კრიზისი,
Ačori sakatrom gadaitana pirdapiri samkhedro agresia rusetis khidan da kide khona zalyan beris kho problema ekhar var gavagzela mat chamotla da miukhedavt amisa sakatros ekonomika sasholot izdeboda 6-7% da chveni ekonomikulis da ekhla praktikot ari chamosuli nulamde tulnakhavt bolo monatsebs amtsmis dasatsqis aito saubari imaze ragat sagaro faktorebi da nebismeri ragat faktorebi garemo zogadat ari zalyan tsvalebadi da chven tskhadia kolbashi artskhorob sakatros im gegmaze rasit kho baltono zurab rats moisminet tken komitetis khdomaze aranari gegma es arari es gegma aris გათვალისწინებული იმისთვის რომ რაღაცა შემოსავლები რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტი ვერ მიიღებს იმის გამო რომ ქვეყნის ეკონომიკა დატორმოზებულია უბრალოდ ეს შემოსავლები სადღაც უნდა შეკვეცონ და კვეცავენ ამ შემოსავლებს ანუ საუბარია იმაზე რომ ბიუჯეტი რაღაცნაირად დააბალანსო ეს არ არის ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის გეგმა ანუ გაიგოს თქვენ გულისხმობთ რომ როდესაც ბიუჯეტის შემცირებაზეა საუბარი რეალურად ამცირებენ იმ ხარჯებს რომელიც რეალურად ისედაც არ ექნება ხადე ფული არ ექნება თან შევიდო და ხადე ეს მარტივია ანუ რეალურად დასახარჯი ფული არ იკვეცება არა რა თქმა უნდა არა დასახარჯი ფული იკვეცება ის ნაწილი რომელიც არ ექნებათ ეს რომელიც ისედაც არ ექნება მოლოდინი პირობითად მოლოდინი ქონათ რომ უნდა მიიღოთ 500 ლარი ხა იცი რომ უნდა მიიღონ 200 ლარი პირობითად ეს 300 ლარი სადღაც უნდა მოაქვს მაგრამ ეს არ არის კრიზისიდან გამოსვლის გეგმა და ჩვენ ვითხოვთ რომ კრიზისიდან გამოსვლის გეგმას ეს არის მთავარი რომ ეკონომიკა უნდა დაიქოღოს და წავიდეს წინ და ამ მიმართულებით ამ ხელისუფლებას არანაირი ხედვა არ აქვს პირიქით ყველა ნაბიჯები მათ შორის აი ამ პირობებშიც კი როდესაც დღესაც ლარის გაუფასება მიმდინარეობს ნაბიჯები რომელსაც ისინი დგავენ არის ქვეყნის ეკონომიკის დანგრევისკენ მიმართული და ამიტომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს და ამის წარის კარგი ბატონ ზურაბ, დაგიბრუნდებით. ისე ბატონ ნოდართან გადავდივარ. თქვენ ანგრევთ ეკონომიკას, ბატონ ნოდარ, გეუბნებათ თქვენი ოპონენტი და საუბრობთ იმაზე, რომ ბიუჯეტში თანხების შემცირება ერთ-ერთი მთავარი ნაბიჯი იქნება, რომელმაც უნდა გადაარჩინოს არსებული ვითარება. თუმცა თქვენ მოისმინეთ ბატონი ზურაბი ამას, რომ რეალურად თქვენ ამცირებთ იმ თანხებს, რომელიც ისედაც ვერ შევიდოდა ბიუჯეტში და ისედაც ვერ დახარჯავდით. ასე რომ ეს მხოლოდ ფორმალური შემცირება და პლუს თქვენ ამას ეძახით კორექტირებას, ყოველ შემთხვევაში ფინანსთა მინისტრი ეძახს ამას ბიუჯეტის კორექტირებას. რა თქვია? ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ ეს არის ბიუჯეტის კორექტირება. სხვადასხვა ერთი რამ თქვა, ეხლა რასაც მე დღეს ვერ ვაჯობებ ბატონ ზურაბს, ალბათ ვერ აჯობებ ერთ წუთში წარმოთქმული სიტყვების რაოდენობით და აბსურდი მას არ ეკადრება თვითონ აბსურდს ხომ და თვითონ ძალიან ბევრი აბსურდული წეანდადება თქო ეხლა. მაგალითად ის რომ რაც მე თქვი, გამეორა ხო გარე ფაქტორზე რა გვიმისაუბრე, იგივე თქვა. ვილაპარაკა იმ წლებზე, რომელიც სხვადასხვა 2003-ში მსვლელობაში მეც მივიღებ მონაწილეობა, რომ არ მინდოდა ის ქვეყანა რაც იყო. იმ ქვეყანას ჰქონდა ძალიან ბევრი რესურსი, თუნდაც ადმინისტრაციული მეთოდები ძალიან ბევრი რამის საფათ შემოძრიალება შეიძლებოდა. და ის რომ ეხლა დღეს სწორედ სიმართლე უნდა თქვა ადამიანმა, ის რომ რასაკვირველია დადებითი ფაქტორია ნავთობის დაბალი ფასი. მაგრამ ბატონ ზურაბს, რომელსაც კვალიფიკაცია არ აკლია, ნეგატიურ ფაქტორზეც ილაპარაკოს, თუნდაც ნავთობის ფასის ზრდის მიმართულებით, რომ ეს პროცესი ერთ მომენტში რო თქვა დადებითად დაისახება, სხვა მომენტში უარ ყოფითად დაისახება. ჩვენ სიმართლე უნდა თქვა, სიმართლე შველის ყველაფერს. დღეს სხვადასხვა მე მინდა ერთი რამ თქვა, რუსთავი ორმა კომენტარი მთხოვა IBRD-ის ღონისძიებასთან დაკავშირებით. იმ აბსურდულ განცხადებაზე, მართლა აბსურდულზე, რაც ქალბატონმა ნადირაშვილმა გააკეთა და რასაც არც კი ცხვენიათ, ისე იმეორებენ იმ ღონისძიებაზე, რომელიც ერთნაირი სტანდარტით იმართება ყველა ქვეყანაში. თელი საკმო უხანი რა ქვია ვისაუბრე, დავასაბუტე რა იყო და მხოლოდ ის უჩვენეთ, რომ ესე იგი როგორ ცვლიან ჩემი ოთახის კარებს, რომ შეცვლა არ ჭირდება. სწორედ ეგ არის აბსურდი. თუ გინაშე პრობლემებზე ვისაუბროთ, პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ. მე კორექტირებაზე არ მისაუბრია დღეს თქვი, რომ ხარჯები თუ არ არის, ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ის ხარჯები, რომელიც ადმინისტრაციულ ხარჯს დააგდება, გადავა თქვათ კაპიტალური მიმართულებით. ეს ნიშნავს, რომ რასაც ვერ გაწევ თქვათ იმასე წევი ჩვენ ჯერჯერობით, ნამდვილად არ აგვაქვს სრული მონაცემი იმისა, რომ ჩვენ ესე იგი ვილაპარაკოთ, არასერიოზულია ძალიან, როცა ჩვენ კვარტლის მონაცემები არ აგვაქვს, ზოგადად ვილაპარაკოთ 22% იქნება, 1.5 იქნება თუ 2, ჯერ ნახოთ. სხვადასხვა სარეიტინგო, ცნობილი სარეიტინგო კომპანიის მიერ თქვათ გამოთქმული ეს პროგნოზი, ეს გარკვეულ დადებით ტენდენციებს გამოხატული იყო. პრობლემები რო არის, რა თქმა უნდა, ამას პრობლემას უნდა მოreva რა იმით, რომ ერთმანეთს თვალში ნაცარე ვატყუოთ, აღაროთ ვატყუოთ, არამედ მოreva უნდა იმისაგენ, რომ ყველა ჩვენ თვითო აგური დავდო დამიმართულები, რას ემსახურება კიდევ ამ ისოცა ადამიანებს შეგნებულად ცდილობენო, ადამიანები შეიყვანონ შეძლო არ ეკადრება, კიდევ ერთხელ ვამბობ,
Sitko absurdis mare vezme ar velodit kvan baton zura. Madloba, baton odar, baton zura, absurdis sitko absurdis khmarebas ar velodeboda tkvengan batoni odar da faktobrivat tkven sitsrueshi da gadashaulat rom qol shemtkhvashi simartles bolomde arambobt da sitsrueshi ar damidena sheulebia simartles bolomde simartle bolomde unda tkva. Ki batona, modi. Rotsa dadebiti momentia uorqobitses nailabarako. Da svada jobs, batono Georgi, jobs amsagitkhebze komitetis tomaze vilabarako tkhome. Ertkhen mokhvedit tkven chven komitetis tomaze, rotsa is ragat и самарцкино рагат завге иол ия пиме шемоходит пулзе шемодите ик вилабарако дамтемебзе хотел экранебзе да мхолод имисадзу адамянебс исадац дзимербоваровашу ко адамянебс рагат рагат оптимизм да укарго мобзан дик вилабарако шамоди тбилиси армодиха гудайши ракве чамодит хвалез нишнолованин сулебеби шегвак ари рагат сагада сагадо ис инициативи чамодито висаубро дамазе ховеби сиамонем сауброт хом тквентан Дашик чидева, тегети, тегети да. Кари, ме Арвиц, ме веркаве, кеси мартле китхат, ме са упрасу, родисац Георги Ахсена, ме убнебода ту Батон Георгис, ту Батон Зурабскулис, че дева Батон Зурабскулис, мол дада сахали шешеват. Лаверги гайгет, лаверги гайгет. Ме са упрободит, Батон, до... Батон Зурабсо са упрободит. Батон Зурабсо са упрободит, каса кипят, Георги Тквит. Гауге брат са упрободит. Георги Тквит, тайм това, Гори Георги вас, студияши, да урим Магари проблема на хед, батоно Георги. Пасухи ми дадат. Аз му гартам ти, дахат, вера, да. Арс консерва ми мартин. Ай, ари гелот, магари. Каса кебия, матлова, батоно дар, каса кебия, батоно зурабт. Кен му гартал дат, батоно не дарир, да са цкваром, джоб да комитети схтомазе. Хопили гавит, да их кем шела, там саки. Комитети стомебзе, стомебзе. Орицис гамалуваши, хвалац. И мисли нас, екси тусу гарац, види тусу гарац. Батон Зураб, кисто? Так, дуба сухеб, тушелба. То е критикули язи, аравис Араклия, да арц мианма клия, да че са от критикули язи унда козиста, тквен цицит залия каргат, но критикули язи са че уроца, кое га сховат, мотхуе без харзи, аруа кете болме явис. Каргит, ай ам джерат, ам дула цицураши да гада да шаула. Комитет епши монацилу бас... Дада на шауле бара, дава да на шауле. Дава, каргит, ех, маса убред, батон удар, храмдели харзи, маса убред, Танашаули да сме армия ценеби, така Танашаули. Комитетът ще му нацелува са че е хеба, че им прерогатива, ми вигреб туваряме. Комитетът ще му нацелува са кола канон гамоди са боло ожам шпена русе сиазе, та кола им канон зеро, мали сме туваряме. Кое ми сазе, но ме гамод хулима, че ми азри, ма чори сме цел нивак, са кутари рекомендация, бе умилен да арцерти, ара сода сам хрисува са арга утуали сцене бери. Амазе са обари зекмет, а че хеба има сро, абсолютули ситуация, цене, Арсибов си мистисро, мачолис, гатвалос, ра, сагарео, цуребишелва, мохтез. Ам шем тхуваши, испактор, вермазе, тхуваши са бут, цалиян адули гасатрули го, Украина ще уми гушинар да цкебула, та русетови санкцияви гушинар да уцесебят. Това е без цин мохта ориве, да хайде супа сумат сонно даро, ама секне бода негатив улигару на карцакатурус економика. А че хеба има сро, ме симартле са арвид захи, а нахевар симартле физахи, ще виля марте ви симартле бегит хат ехла. Мага да симартле арис исро, а то би татас педагог, сакартолоши, тревандели миси хелпаси рога да игуано. Доларши, упро наклеви гамодес, видеру летас тормецас кона хелпаси. Ще ви симартле арис исро, шуида се атас пенсионерс, тревандели миси пенсия рога да игуано. Доларши, упро наклеви гамодес, Ви дрека му дека ора тас тормец, хутасиатас зембет, адамианс, обесат сесхиак, агебули, мис рогада и оноот, просто родесат си нимидиан, овото е банкши да ихтиан процентеп, супер метис га дахта уцел, тој дема нам да уцелат. Милион зембет, социјал да уцел, адамианс, трес, упро мета туче, су и дрека уцел, торме ора тас тормец, есарис, симартле, есарис реало бада, есарис, ам хели суплебис мир, полиција изгамбаши га таре були политики, шедеги. Та сагаре, опактор, ви кидаме руб, овото е Манам дека цел се вода да мому ваши цијасуве. Киде го рече чуен колбаши арт хоруб да арасуде за арт сери сакам што колбаши арт хоруб. Цалер марти. Оријата схажиро, оријата схажиро варна е го сами на проценти. Есра Ромин Биалови да ми ходи. Оми и ходи ме уреце ли го хо? Ану ану е сеги пактори вице мен. Кога гаргово економику чуле. Оријата самец е рапактори би го кадрава. Оријата самец е рапактори би го. Ората саме цес. Па зорија да саме цес. Да пактори би го. Чуен шем солет. Чуен шем солет. Чуен и албат кое на историја школа да суди кое да сублеба.
კარგად აჩვენებს ყველაფერს. ხო თქვენ, ბატონო, თქვენ ხომ მაინც კარგად ისით, იბიარდის პლანის ძიება რა და როგორ არის? რატო აძლევთ თქვენ კოლეგებს საშუალებას, რომ ასე ადამიანები ატყუოთ, თუმცა კარგი შემოჭერა ისა, რომ ეს ხონის ძიება არ ჩატარო თბილისში. რო ყოფილიყო ხელისუფლება ჩატარებული 2012 წელში. ხო ასეთივე ნაბიჯები გადაიტმეოდა, ხო ასევე გამოიცვლებოდა კარებები, ასევე იყიდით მაგანებს, იმიტომ რომ სტანდარტი ასეთი. ხო შეიძლება სიმართლე თქვა და ადამიანებს არ უთხრათო ესენი, იმიტომ აკეთებენ ამას, რომ ასე და ასე. ხო შეიძლება კიდე სიმართლისგან მოგიწოდებთ. მოგიწოდოთ იმისაგან, რომ ეს ქვეყანა ყველასია, თქვენია, ჩემია, ჩვენი შვილების არის. ვილაპარაკოთ ეკონომიკაზე. პრობლემების მეტია, სადაც პრობლემაა, იმას ვილაპარაკოთ. დიდი მადლობა, ბატონო. ამას გთხოვთ, რომ ამდენჯერ თქვენს კვალიფიციურ კოლეგებს, მერს, არა კვალიფიციურთან არ მაქვს საქმე. გთხოვთ ხოლმე, მოგძანდით, იქნებ კომიტეტზე მოხვიდეთ, იქნებ ვისაუბროთ. იქნებ თქვენ რამდენი ხანი ეხლა თქვენი საკანონმდებლო წეანდება, რაც ეხება ბიუჯეტს. თქვენ თვითონ თქვენ ახევარია წელავთ. გვემჯელა ამაზე. მოუსმინოთ ახლა ბატონ ზურაბს გავიდა. ხო ვიყავით იმ დღეს შემოხვედით თქვენ კომიტეტის ნომაზე. აი როცა ის იყო იაფუნდო დაჭირები. ბატონ ზურაბ, გათხოვეს ხოთ და მადლობა ბატონ ნონოდარ. თქვენი საკითხია და მოიწავე. თქვენი კოლეგები გვეუბნებიან კიდევ სტუდიაში. მადლობა. კიდევ ერთხელ ბატონ ზურაბის მეტ პატრონისებას გამოხატავ, იმიტომ რომ სულაც არ მაგდებს. ნონოდარ ბატონიძე, გვერშვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა. იმიტომ რომ გვიუადგინო. მადლობა ბატონ ზურაბ, თქვენ გის